აი სად არის ზღვარი, როდესაც იწყება კეისრისა? და სად არის ზღვარი, სადაც კეისრის საქმე არ არის? აბა ნახოთ რა ხდება დღეს. რამეთი გავართ ქრისტეს? ღარიბი ადამიანებისთვის ფულის წართმა და ამ ფულის დიდრებისთვის მიცემა ხო არ შეიძლება მორალური იყოს? რუსეთის სახელმწიფომ ეკლესიის დახმარებით ჩაატარა დივერსია. თანამედროვე ეკლესიაში მოკავშირეს ვერ ნახავ. თქვენც არ იქნებით ჩემო. თუ ქრისტიანობა იმას ნიშნავს, მაშინ ხო ეკლესიაში რომ მივიდე, იქო ჩემიანები უნდა ნახო. რეალური საკითხებისთვის როგორ ვთქვა, ხო ეკლესიას არც არის.